დაასაქმეს ბანკი მილიონობით ლარის საეჭვო ცეცხლს გასცემდა ამხდა ხაზარაძე მთავარის ჟურნალისტურ გამოძიებაში მოყვანილ ფაქტებს ადასტურებს და რეაგირებას ეროვნული ბანკისგან უთხოვს. ნეპოტიზმის დადასტურებული ფაქტები ხელისუფლების ყველა რგოლში როგორ ასაქმებენ თავისი ოჯახის წევრებს თანამდებობის პირობებში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ცოლები, დები და შვილები ივანიშვილის გუნდის 45-მა მაღალჩინოსანმა სახელმწიფო სამსახურში თავისი ოჯახის წევრები სარფიანად დაასაქმა. საერთაშორისო გამჭვირვალობის დასკვნაში მოხვდნენ პარლამენტის დეპუტატები, ქართული ოცნებიდან მოსამართლეები და რეგიონული დონის ჩინოვნიკები. სქემა ასეთია, მათ ჯერ მოიპოვეს მანდატები და გავლენები მმართველ პარტიაში, შემდეგ კი თანამდებობაზე თავისი ოჯახის წევრები დანიშნეს და დააწინაურეს. დასკვნაში ნათქვამია, რომ სახეზეა ინტერესთა კონფლიქტი და ნეპოტიზმი. ქვეყანაში, სადაც უმუშევრობა ნომერ პირველი პრობლემაა, რატომღაც მხოლოდ გავლენიანი მაღალჩინოსნების ოჯახის წევრები საქმდებიან და თანაც ძალიან სარფიანად. ქართული ოცნების რომელმა მაღალჩინოსნებმა დაასაქმეს თავისი ოჯახის წევრები და რომელ სახელმწიფო სამსახურში, მაკა ჩიხლაძე გვეტყვის უფრო მეც ამ თემაზე, მაკა გისმენთ. მიშა, ყველა ეს ინფორმაცია შეგროვებულია თავად საჯარო მოხელეების მიერ შევსებული ქონებრივი დეკლარაციების მიხედვით, სადაც მათ მითითებული აქვთ მათი ოჯახის წევრები სად მუშაობენ და სწორედ ამ დეკლარაციებზე დაყრდნობით იმუშავა საერთაშორისო გამჭვირვალობამ და შეადგინა ერთგვარი სია, რომელიც დაასათაურა ასე, რომ ეს არის ნეპოტიზმის რისკის შემცველი სია და მე შევეცდები წაგიკითხოთ დეტალურად ამ შემთხვევაში პარლამენტარებს ვგულისხმობ, მათი ოჯახის წევრები სად არიან საერთაშორისო გამჭვირვალობის სავარაუდო ეჭვის საფუძველზე ნეპოტიზმის ნიშნით დასაქმებულები. დავიწყებ შოთა ხაბარელით. ხაბარელი არის 2012 წლიდან პარლამენტის წევრი ქართული ოცნებიდან და მისი შვილი ანი ხაბარელი 2017 წლიდან თბილისის წყალმომარაგების კომპანიის სპეციალისტია. მეორე ამ სიაში გახლავთ კობა ლურსმანაშვილი, ის 2016 წლიდან არის ქართული ოცნებიდან საქართველოს პარლამენტის წევრი და მისი შვილი ანი ლურსმანაშვილი 2018 წლიდან სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს სამოქალაქო რეესტრის მთავარი სპეციალისტი გახლავთ. ზვიად ძიძიგური, ვიცე-სპიკერი და 2012 წლიდან ქართული ოცნების წარმომადგენელი პარლამენტში, მისი და მარინე ძიძიგური 2017 წლიდან მუშაობს სიფში, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური და სპეციალისტის თანამდებობა უკავია. ირაკლი ბერაია, ასევე ქართული ოცნების დეპუტატი, უმრავლესობის წარმომადგენელი 2016 წლიდან, მისი მეუღლე ხათუნა ბობოხიძე 2017 წლიდან მუშაობს შპს სახელმწიფო კვებითი უზრუნველყოფის კონსულტანტია და ესეც არის საჯარო უწყება. დავით სონღულაშვილი, ასევე ქართული ოცნების დეპუტატი გახლავთ 2016 წლიდან და მისი მეუღლე ქეთევან მაღულარია 2017 წლიდან საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის საფინანსო სამსახურის უფროსის სპეციალისტად მუშაობდა. შალვა კიკნაველიძე გახლავთ 2012 წლიდან საქართველოს პარლამენტის წევრი მმართველი პარტიიდან და მისი მეუღლე თათია სახალაშვილი 2017 წლიდან თბილისის საქალაქო სასამართლოს სპეციალისტად მუშაობს. კიდევ ერთი წარმომადგენელი ქართული ოცნებიდან ეს გახლავთ დიმიტრი ხუნდაძე, რომლის მეუღლე ლია ხუნდაძე 2017 წლიდან მუშაობს მცხეთის სამედიცინო ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების უფროსად. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში კვლევის ავტორები და ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი ამბობენ, რომ აუცილებელია მოხდეს ნეპოტიზმის კრიმინალიზება, რადგან ეს დანაშაული საქართველოში არ ისჯება და ასევე ამბობენ იმასაც, რომ მათი კვლევის შედეგად გამოიკვეთა ის, რომ ყველა შემთხვევაში მმართველი პარტიის ოჯახის წევრები არიან დასაქმებული საჯარო უწყებებში და არც ერთი ოპოზიციის ოჯახის წარმომადგენელი. ჩვენს ქვეყანაში ნეპოტიზმი არის პრობლემა, ზუსტად ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია რამოდენიმე წლის წინ გამოვიდა ინიციატივით, რომ ნეპოტიზმის კრიმინალიზაცია მომხდარიყო, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეებიც ხედავენ ამას ძალიან ხშირად, როდესაც თანამდებობის პირი ინიშნება თანამდებობაზე, რატომღაც ხდება ხოლმე, რომ მათი ოჯახის წევრებიც შოულობენ სამსახურს და ჩვენ გვაქვს ჩვენს კვლევაში შემთხვევები, როდესაც ამ ადამიანებს ადრე არსად არ უმუშავიათ. მუნიციპალიტეტებში არის საკმაოდ ბევრი შემთხვევა, როდესაც მუნიციპალური თანამდებობის პირების ოჯახის წევრები არიან დასაქმებული იმავე მუნიციპალიტეტის საბიუჯეტო უწყებებში, განსაკუთრებით ხშირად სიპებსა და აიპებში. პარლამენტის წევრების შემთხვევაში ბევრი შემთხვევა ასეთი არ გვაქვს, მაგრამ იმ შემთხვევებში, როდესაც პარლამენტის წევრის დასაქმებული ოჯახის წევრი დასაქმებულია საჯარო სამსახურში, ეს არის ყოველთვის მმართველი პარტიის ამ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლის ოჯახის წევრი. ანუ ასეთი შემთხვევა ჩვენ არ შეგვხვედრია ქონებრივ დეკლარაციებში, რომ მაგალითად ოპოზიციონერი პარლამენტის წევრი მუშაობდეს საჯარო სამსახურში, რაც ასევე თავისთავად რაღაც ყურადსახები ფაქტია.
ჩვენ მოგვეცა საშუალება რამდენიმე დეპუტატისთვის გვეკითხა, რა ნიშნით შეირჩნენ მათი ოჯახის წევრები მიიღეს თუ არა კონკურსში მონაწილეობა, სანამ საჯარო უწყებაში დასაქმდებოდნენ. მათ შორის ყველაზე გამაღიზიანებელი ჩვენი შეკითხვა აღმოჩნდა კობა კობალაძისთვის, რომლის შვილიც, როგორც აღმოჩნდა 2018 წლიდან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მუშაობს და კობა კობალაძის თქმით, ის ცოტა არ იყოს დაიბნა ამ შეკითხვაზე და ჯერ თქვა, რომ ის სტაჟიორად მუშაობდა მისი შვილი ამ უწყებაში, მოგვიანებით თქვა, რომ ის არის ნამდვილად თანამშრომელი, თუმცა ინფორმაცია იმის თაობაზე კონკურსში მიიღო თუ არა მონაწილეობა ზუსტებით არ აქვს. ასევე ჩვენ კითხვა დავუსვით მისი ოჯახის წევრთან მეუღლესთან დაკავშირებით დეპუტატ დავით სონღულაშვილს, რომელსაც ასევე არ ახსოვს მისმა მეუღლემ ელექტროსისტემაში მუშაობის დაწყების წინ მიიღო თუ არა კონკურსში მონაწილეობა. ახსოვს მხოლოდ ის, რომ ის უკვე ამ უწყებაში აღარ მუშაობს. კიდევ ერთი რესპონდენტი გვყავდა ამ თემაზე, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობის, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გიორგი ხანიშვილი, რომლის შვილიც მუშაობს 2017 წლიდან ასევე სახელმწიფო უწყებაში. გიორგი ხანიშვილი ამბობს, რომ მის შვილს საკმარისი კვალიფიკაცია აქვს იმისთვის, რომ სახელმწიფო უწყებაში დასაქმდეს. რაზია სტაჟიორია გაერკვიე ჯერ რაზია ბავშვი. დიახ. სტაჟიორმა კონკურსირისთვის ნუ არ ვიცი კითხეთ უწყებას, მე რას მესაუბრე. სტაჟიორია თუ თანამშრომელი? სტაჟიორი იყო, შემდეგ გახდა თანამშრომელი და ასე შემდეგ. პროფესიონალია და ცხოვრების უფლება ბავშვს არა აქვს საქართველოში? რომ თქვენს დეპუტატი მომისმინეთ ერთი წამი, ბევრი რამეს დაემთხვა კაცო. ბავშვს აქვს დამთავრებული მაგისტრატურა წარმატებით, ბავშვს აქვს დამთავრებული საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტი უნივერსიტეტში და ასე შემდეგ. ცხოვრების უფლება არა აქვს? აბა რა? ასეთი წარმატებული სტუდენტი. არა, მე ჩემო ბატონო ბევრს კითხეთ რა. გაიარა ალბათ არ ვერევი მეთქი ჩემო ბატონო, გეუნებით არის სრულწლოვანი ადამიანი და ეხა მე არ ვაკონტროლებ დილიდან საღამომდე ბავშვის ცხოვრებას. ჩემ შვილს დახმარება არ სჭირდება, როგორც აღნიშნე, მას დამთავრებული აქვს ხას უსვამ 10 კლასის მერე. სკოლა არ დაუმთავრებია საქართველოში, წავიდა ჩააბარა კემბრიჯში და ისწავლა ინგლისში და ფიქრობთ, რომ ჩემი ნეპოტიზმის გამო კემბრიჯში ვერ ჩააბარებდა, ასევე ლონდონის სიტი უნივერსიტეტში იმის გამო, რომ მე საქართველოში მაღალი თანამდებობის პირვარ ვერ ჩააბარებდა, ასევე მას არ სჭირდება არანაირი მამამისის თანამდებობა, მისთვის საჭირო და სასურველ თანამდებობაზე რომ იმუშაოს და არ მუშაობს არანაირ მაღალ თანამდებობაზე, მუშაობს სპეციალისტად შესაბამისი კონკურსების გავლის ფარგლებში. მუშაობდა ერთი წელი კი. და ეხლა აღარ მუშაობს. არა. კონკურსის წესით დაინიშნა? არ ვიცი, გასაუბრების პირობები არ მახსოვს რა პირობები თუ არ მახსოვს. რა მიზეზით და უყარა სხვა გადავიდა სხვა უწყებაში უკეთესი და მუშაობდა საქმე? კი, როგორ არა. სად მუშაობს? თუ არ წები საფონდო ბიუჯეტს. თუ არ აქ თქვენი რეკომენდაციით დაინიშნა? არა, ჩემი რეკომენდაცია არ ჭირდება თავის კვალიფიკაცია აქვს არაჩვეულებრივი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უწყებების მიხედვით დააჯგუფა ეს კვლევა და 9 შემთხვევა აქვს ნეპოტიზმის რისკის შემცველი მოცემული ამ კვლევაში, რაც ეხება სასამართლოებს. დღეს ჩვენ მქონდა გიორგი მიქაუტაძესთან გასაუბრების საშუალება და მისთვის გვინდოდა გვეკითხა რა ნიშნით შეირჩნენ ეს ადამიანები და გადახედა თუ არა მან ამ კვლევას. ყველაზე ნიშანდობლივი ამ კვლევაში მაინც მიხეილ ჩინჩალაძის შემთხვევაა, რომელსაც გამოვყოფდი, რომლის 3 ოჯახის წევრია დასაქმებული სახელმწიფო უწყებაში, როგორც მამა, ასევე დედა და ასევე მისი მეუღლეც. გიორგი მიქაუტაძე გვეუბნება, რომ არაფერი განსაკუთრებული იმაში არ არის, როდესაც ოჯახის წევრის მსგავს პოზიციას ირჩევენ სხვა ოჯახის წევრები, თუმცა ამბობს, რომ კვლევასთან დაკავშირებით ბევრი ინფორმაცია არ აქვს და ის ამ კვლევას აუცილებლად გადახედავს. სამართლოს აპარატში დაახლოებით 1500-1600 მოხელე მუშაობს, პლუს ამას კიდევ ხელშეკრულებით დასაქმებული პირები და ვინმე თუ ვინმეს ნათესავი აღმოჩნდა, ასეთი შესაძლებელია, ხომ რომ არსებობდეს ასეთი შემთხვევები. საუბარი ამ ადამიანებზე, რომლებმაც პირველად დაიწყეს სამსახური. იცით როგორ არის საუბარი ხო თქვენ მეუბნებით, რომ ვიღაცის შვილი შეიძლება მუშაობდეს და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად ხდება ისედაც, რომ ოჯახში მშობლების პროფესიას ირჩევენ შვილები და ბუნებრივია, რომ იგივე სფეროში მოუწევთ მოღვაწეობა. ეს ძალიან ბუნებრივი, ჩემი მეუღლეც იურისტი არის და მოსამართლე არის, მაგრამ მე ამაში დანაშაულს ნამდვილად ვერ ვხედავ. მე შეგახსენებთ, რომ ამ კვლევაში დაახლოებით 350-მდე ისეთი შემთხვევა მოხდა, რომელიც ნეპოტიზმის და ინტერესთა კონფლიქტის ნიშნებს შეიცავდა, თუმცა ჩვენ გაგაცანით დაახლოებით 40-მდე ისეთი შემთხვევა, რომელიც განსაკუთრებული რისკის შემცველი იყო. მაკაჩიხლაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.
პოლიციელები, რომლებმაც 20 ივნისის ღამეს უფლებამოსილებას გადაამეტეს და მოქალაქეებს სახეში რეზინის ტყუები დამიზნებით ესროლეს, ჯერაც არავის დაურჩია. მეტიც ის სამი სამართალდამცველიც კი, რომლებიც ხელისუფლებამ საჩვენებლად დააკავა, დღეს თავისუფალია. ყველა მათგანმა საპატიმრო გირაოს საფუძველზე დატოვა, ხოლო გათავისუფლების ერთ-ერთ მიზეზად ჯანმრთელობის რთული მდგომარეობა დასახელდა. თუმცა რატომღაც სახალხო დამცველს მათ საქმეებში ჩახედვის უფლებას არავინ აძლევს, რაც არაერთ შეკითხვას ბადებს ეჭვსაჩენს ისიც, რომ პოლიციელების დაჭერა თავიდანვე თვალთვაქცობა იყო ამ ეჭვსაჩენს ისიც, რომ მძიმე სამედიცინო დასკვნის მიუხედავად პოლიციელები და მათი ადვოკატები კონკრეტულად ვერ ამბობენ რა აწუხებთ. გიგლა თუმანიშვილი შეეცადა გაერკვია მეტი ამ საქმის შესახებ, ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიგლა, რა ვერსია აქვს ომბუდსმენს, რატომ არ ახედებენ მას პოლიციელების საქმეებში? დიახ, მიშა, ომბუდსმენის მთავარი პრეტენზია არის ის, რომ მან მოითხოვა რამდენიმე დღის წინ 20-21 ივნისის მოვლენების საქმესთან დაკავშირებით მასალები, თუმცა მისთვის ეს მასალები აღმოჩნდათ დახურული და არაძლევენ სახალხო დამცველს უფლებას, რომ უფრო დეტალურად შეისწავლოს მიმდინარე პროცესებით გამოძიების მიმართულებით. ის ამბობს, რომ ამ დრომდე არ ეძლევა და არ აქვს წვდომა პროკურატურის მხრიდან იმ მასალებთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან დეტალებს შეიცავს. ერთადერთი, რასაც ამბობს ნელომჯარი, არის ის, რომ ის იმედოვნებს, რომ დროულად მოახდენს რეაგირებას პროკურატურა. ახლა ამ ეტაპისთვის, როგორც ლომჯარია ამბობს, მიმდინარეობს იმ ვიდეო მასალის გაშიფრვა, რომელიც გადაღებულია 20-21 ივნისის ღამის მოვლენების განმავლობაში და ის ამბობს, რომ მნიშვნელოვანია მოხდეს დროულად გამოძიება ამ საქმის იმის გამო, რომ უდანაშაულო მოქალაქეებს, რომლებსაც საერთოდ არ ჰქონდათ მათ შორის შეხება ამ მოვლენებთან, მიაყენეს მძიმე ჭრილობები და მძიმე დაზიანებები, მათ შორის არიან ჟურნალისტები და სწორედ ამის გამო უნდოდა სახალხო დამცველს, რომ დეტალურად შეესწავლა ეს საქმე, თუმცა მას, როგორც გვეკითხარით, ამ დრომდე არ ეძლევა საქმის დეტალებში ჩაძიება და წვდომა ამ მასალებთან. ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია ამ სპეცრაზმელების გათავისუფლების საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წვდომა არ გვაქვს ამ მასალებზე. თუმცა რაც შეეხება დაზარალებულად ცნობის საკითხებს, რომ ჩვენი ინფორმაციით ამ ეტაპზე პროკურატურა შიფრავს ვიდეო მასალა იმისათვის, რომ ნახოს კონკრეტულმა პირმა, რომელმაც მიიღო დაზიანება, რა ვითარებაში მიიღო ეს დაზიანება, იმისათვის, რომ თქვათ დაადგინოს გარემოებები დაზიანების მიყენების და შემდეგ მიანიჭოს შესაბამისად დაზარალებული სტატუსი. იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი დასრულდება დროულად, იმიტომ რომ ძალიან მძიმე დაზიანებები აქვს ადამიანებს მიღებული, მათ შორის ჟურნალისტებს, მათ შორის პირებს, რომლებიც მათი განცხადებით არანაირად არ იღებდნენ მონაწილეობას ძალადობრივ ქმედებებში. რატომ არ აქვს წვდომა სახალხო დამცველს 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, მასალების გამოძიებასთან დაკავშირებით და ხომ არ აპაჭიანურებს ხელოვნურად ხელისუფლება ამ საქმეს? ეს იყო ძირითადი შეკითხვა, რომელიც დაუსვით ჩვენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს და ოპოზიციას. ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება ცდილობს დახუროს და გრიფი დაადოს, საიდუმლო გრიფი დაადოს იმ მასალებს და ნაკლები ინფორმაცია გამჟღავნდეს 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით და ეს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის ხელისუფლების გადაწყვეტილება და შეურაცხყოფა იმ ინსტიტუციის მიმართ, როგორიც არის სახალხო დამცველი. სახეზე გვყავს ადამიანები, რომლებიც არიან დაზარალებულები, არიან ციხეში და ადამიანები, ვინც დაგვაბრმავეს, დაგვარბიეს, რაღაცა დაგვასახიჩრეს და მათ შორის სამი ადამიანი ყავდათ ესე საჩვენებლად დაპატიმრებით, სამი გამოუშვეს. და რეალურად ვიღებთ ახლა სურათს, რომ სახალხო დამცველი ამბობს, რომ უბრალოდ მათ არ აძლევენ მასალებს, რომ რაღაც გაეწნენ ამ საქმეებს. ეს არის ყოველად მიუღებელი და ჩვენ მოძრაობა ქვეყნის სამსახურში ჩვენს ხელთ არსებულ აბსოლუტურად ყველა ბერკეტს გამოვიყენებთ. მივმართავთ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, დიპლომატიურ კორპუსს, რათა მათი მხრიდან კიდევ უფრო გაძლიერდეს წნეხი ხელისუფლებაზე, რომელიც აი ესე ცდილობს დაგვაბრმაოს და ყველა ის სტანდარტი, რომელიც სოფლიოშია დაწესებული, უგულებელყოს, აზრად არ მოუვა ალბათ არც ერთ ცივილურ ქვეყანას ის ფაქტი, რომ სახალხო დამცველს ასე უდიერად შეიძლება ექცეოდნენ. ხელისუფლება თითქოს რაღაცა ხაზგასმით არ ერიდება ყველანაირი კანონის დარღვევას, ინსტიტუტის შეურაცხყოფას და ასე შემდეგ, იმიტომ როგორც ეს პროცესი ხდება, აი რამდენად უტიფრად უშვებენ იმ ადამიანებს,
ვინც პირიქით მეტი და მეტი უნდა გვეხილა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დანაშაული ვნახეთ. როგორ დააწინაურეს გახარია. და რაც თავარია, დღემდე არ გვეუბნებიან ტყვეების გამოყენების საკითხზე, არ აცნობენ ომბუდსმენს საქმეს. ეს ნიშნავს, რომ პირდაპირ საზოგადოებას გვეუბნებიან, რომ მე არ მაინტერესებს დემოკრატია, მე არ მაინტერესებს ომბუდსმენი, მე არ მაინტერესებს კითხვაზე პასუხი. მე მაინტერესებს იმის შესრულება, რომ სპეცრაზმელები იყვნენ წახალისებული ძალადობაში. მე მაინტერესებს იმის შესრულება, რომ ხალხი დავაშინო. და შესაძლოა მე მაინტერესებს იმის შესრულება, რომ ლავროვი იყოს მაყოფილი. იმიტომ რომ ზუსტად ეს მოვისმინეთ ჩვენ ლავროვისგან ზალკალიანთა შეხვედრის შემდეგ. გავრილოვის საკითხზე დამოკიდებულების შეცვლა. და ესე აჩვენებენ, რომ აი იქ რაღაცა შეგვეშალა და აი ხა ყველაფერს გამოვასწორებ, წავახალისებ მოძალადეებს. მაყურებელს შევახსენებ, რომ 20 ივნისის საქმესთან დაკავშირებით სახალხო დამცველს ამ დრომდე არ აქვს ცდომა იმ მასალებთან დაკავშირებით, რომლის გამოძიებასაც და შესწავლასაც ითხოვდა ომბუდსმენი, ასევე ის ამბობს, რომ გარკვეული პრეტენზიები არსებობს სამიმართულებით იმ საკითხთან დაკავშირებით, რის საფუძველზე მოხდა იმ დაკავებული სპეცრაზმელების გათავისუფლება. მე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი ბოლო სპეცრაზმელი 3-დან სწორედ გუშინ გაათავისუფლეს, თუმცა სახალხო დამცველი ამბობს, რომ მას დეტალური ინფორმაცია არ აქვს, რა იყო მთავარი არგუმენტი, რის გამოც დატოვა მან საპატიმრო. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფულის გათეთრების სქემა და პროკრედიტ ბანკის მიერ გაცემული მილიონობით ლარის კრედიტი. მთავარი არხის ექსკლუზიური გამოძიების შემდეგ მამუკა ხაზარაძე ადასტურებს, რომ კახა კალაძისა და ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი ბანკის მხრიდან ნამდვილად იყო გაცემული მილიონობით ლარის უიმედო და საეჭვო სესხები, რომელიც მოგვიანებით ჩამოიწერა. ჩამოწერილი მილიონები კი რატომღაც გამორჩა ეროვნულ ბანკსაც და ფინანსური მონიტორინგის სამსახურსაც. მამუკა ხაზარაძის თქმით, მარეგულირებელში ზუსტად იციან, რაც ხდებოდა პროგრეს ბანკში, იციან ისიც თუ რატომ ხდებოდა ეს და ბანკის მენეჯმენტს გამოძიების დაწყებას ურჩევს. თემაზე საუბარს ეკა გაგუა განაგრძობს. პროგრეს ბანკიდან გაცემული მილიონობით ლარის სესხების კანონიერებასთან დაკავშირებით დღეს პირველი კომენტარი გააკეთა მამუკა ხაზარაძემ. ხაზარაძე აცხადებს, რომ კითხვები არსებობს და ეს კითხვები ლეგიტიმურია. მე შეგახსენებთ, რომ მაყურებელს შევახსენებ, რომ მთავარი არხის ჟურნალისტური გამოძიებით დგინდება, რომ პროგრეს ბანკიდან მილიონობით დოლარის სესხი პანამაში რეგისტრირებულ კომპანიებზე გაიცემოდა, ისევ რომ ეს კომპანიები ამ სესხს უკან ვერც აბრუნებდნენ და რეალურად იმის დამადასტურებელი, რომ სესხის უკან დაბრუნება შეეძლოთ არ ჰქონდათ. შემდეგ ხდებოდა ამ სესხის ჩამოწერა და სესხის გადაწერა კალაძის ბიზნეს პარტნიორებზე და ეს სესხები რეალურად შესაძლოა ითქვას, რომ იყო ფიქტიური. ახლა ამ კითხვას პასუხი უკვე ეროვნულმა ბანკმა უნდა გასცეს. TBC ბანკის ორმა დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ წლების წინ პროგრეს ბანკი შეიძინა, ამბობენ, რომ გადარიცხვები საეჭვოა და ამ გადარიცხვების ეჭვებთან დაკავშირებით პასუხი ამ კითხვებს სწორედ უნდა გასცეს ეროვნულმა ბანკმა. მინდა გითხრათ, რომ მე არ წარმოვადგენ TBC ბანკს უკვე დიდი ხანია, უკვე რამოდენიმე თვეა ოფიციალურად. შესაბამისად, ის დოკუმენტაცია, რომელიც არსებობს ეროვნულ ბანკში, ის ტრანზაქციები, რომელიც ჟურნალისტური გამოკვლევებით არა მარტო ეხლა, არამედ თუ თქვენმა კოლეგამ თუ ნახავთ, დოკუმენტური ფილმიც კი არის ამაზე გადაღებული. მე მგონი კითხვები არის საკმაოდ ლეგიტიმური, საკმაოდ სერიოზული. ბანკი, რომელშიც ერთ-ერთი ცნობილი ფულის გამთეთრებელი გავრილოვი, რომელსაც ორი ბანკი დაუკეტეს რუსეთში, რომელსაც აკრძალული აქვს ევროპის ქვეყნებში მოგზაურობა და ასე შემდეგ, მე მგონი კითხვა აქედან იწყება. ტრანზაქციებზე კი არ არის საუბარი. როგორ მოხდა, რომ გავრილოვმა, რომელიც იყო ამ ბანკის თანადამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილთან და კალაძესთან ერთად, როგორ მოხდა, რომ ოპერირებდა საქართველოში. დანარჩენი არის გამოძიების საქმე. კეთილინებოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, რომელმაც ურცხვად თქვა, რომ არ იცის ამ ბანკის შესახებ და ამ ტრანზაქციების შესახებ, ჩაბრძანდეს ერთი სართულით ქვემოთ, შეკრიბოს ის გუნდი, რომელიც დღე და ღამე ამ ტრანზაქციებს ესე თქვათ უყურებდა და თუ არ უყურებდა, რატო არ უყურებდა, შესაბამისად, თუ გამჭირვალობაზეა და მარცხაჯულებაზეა ლაპარაკი, ყველაფერი იქნა საზოგადოებაში ცნობილი. კონკრეტულ ტრანზაქციები ჩემთვის ახლა არ უნდა იყოს ცნობილი და არც ავინტერესებული ვარ, მაგრამ ფაქტია, რომ ჟურნალისტებმა გამოძიებამ ძალიან ბევრი საეჭვო გადარიცხვა აჩვენა და ფინანსური მონიტორინგის სამსახური, რომელიც ასე გულდასმით და ესე იგი რამდენიმეჯერ დაუტრიალდა ერთ რეგიო ტრანზაქციას, რადგან დავალებული ქონდა მას ამის გაკეთება. ფინანსური მონიტორინგის სამსახური სად არის ამ დროს? საინტერესოა, ხო? ფინანსური მონიტორინგის სამსახურს ევალება ყველა ნებისმიერი საეჭვო გადარიცხვის შემოწმება. და იქ როგორც ჟურნალისტებმა დაადგინეს, ბევრია ესეთი და ამიტომ ფინანსური მონიტორინგის სამსახურს იმის ნაცვლად, რომ იყოს კონცენტრირებული პოლიტიკური, იყოს მექანიზმი პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დევნისათვის, უნდა გააკეთოს თავის საქმე.
ისე რომ საქმის შესწავლაც არ დაწყებულა, მმართველი პარტია ისეთ ცდილობს, რომ ამ ბრალდებებს აბსურდული უწოდოს. ბიძინა ივანიშვილის გამართლებას ცდილობდა დღეს პარლამენტის თავმჯდომარე, თუმცა კითხვები დაიწყება თუ არა გამოძიება, უნდა დაიწყოს თუ არა ეროვნულმა ბანკმა ამ საკითხის შესწავლა უპასუხოდ დარჩა. გამოძიების დაწყებაზე პოლიტიკოსები არ უნდა იღებდნენ და არ იღებენ გადაწყვეტილებას. კანონის უზენაესობის პირობებში ამ გადაწყვეტილებას იღებენ ის ინსტიტუტები, ვისაც ეს უფლებამოსილება აქვთ. რაც შეეხება ამ ბრალდებას, მე პირადად ძალიან მიყვირს რა არგუმენტაციას აფუძნებენ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები, როდესაც საუბრობენ შესაძლო ფულის გათეთრებაზე. ბატონ ბიძინა ივანიშვილს საქართველოსთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის აქვს დახარჯული 3 მილიარდზე მეტი და ამ 3 მილიარდის პროექტები, ეს არის საზოგადოების პროექტები, ეს არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ინფრასტრუქტურა, განათლების სფერო და ელემენტარულად ეს ისეთი პროექტებია, საიდანაც მას პირადად არანაირი მოგება და მის ოჯახს არ მიუღია. მთელი სკანდალური ისტორია შესაძლოა თავდაყირად ადგეს თუ დადასტურდა, რომ ამ სკანდალურ ისტორიაში ჩართული იყო კალაძის ბიზნეს სამეგობრო. შესაძლოა კვალი მივიდეს ასევე დეპუტატ ილია წულაიას არქი ჯგუფამდე, რადგან გადარიცხვებში სწორედ ეს კომპანია ფიგურირებს. მე როგორც ვიცი, აქ ტრანზაქციების გარდა არის კიდევ რაღაცა სხვა ტიპის საკითხებიც, რომელშიც ფიგურირებს კალაძესთან დაახლოებული ბიზნეს ჯგუფი. ამიტომ რაც შეიძლება მალე უნდა გაარკვიონ ეს საქმე, ეს თვითონ მათ ინტერესში შედის, იმიტომ რომ საარჩევნო წელია, საარჩევნო წელიც რომ არ იყოს, როდესაც ასეთი სასწრაფო წესი დაიწყეს და რეპუტაციაც კი შეულახეს ასეთ გავლენიან ბიზნეს ჯგუფს და ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც ქვეყნისთვის ეკონომიკური კეთილდღეობის მომტანი შეიძლება და ყოფილიყო, თავისთავად ცხადია, როცა იმავე ტიპის შეკითხვები ჩდება და ზუსტად იმავე ტიპის, მე როგორც ვიცი, მაშინ კეთილი უნდა ინებონ და საქმე უნდა გამოიძიონ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ გააკეთა განცხადება, რომ გამოითხოვდა საბუთებს და შეისწავლიდა ამ საკითხს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია გადაიდგა თუ არა ამ ხრივ რაიმე ნაბიჯები და დოკუმენტაცია გამოთხოვილი არის თუ არა უკვე. ეკა გაგუა საუბრობდა ფულის გათეთრების სკანდალის შესახებ. პროგრეს ბანკისა და კალაძის ოჯახის წევრების სავარაუდო მონაწილეობა ფულის გათეთრებაში დედაქალაქის მერისთვის ისევ უხერხული შეკითხვაა. კახა კალაძე უსაფუძვლო ბრალდებებზე აპელირებს და კითხვებს პირდაპირ არ პასუხობს. არანაირი თანხების ჩამოწერა ილია წულაიას კომპანიის მიმართ არ განხორციელებულა. ესე იგი, 2 დღეა ჩვენ ვისმენთ სიცრუეს პროგრეს ბანკთან დაკავშირებით და ჩვენ ყველანი და როგორც საზოგადოება ველოდებით აუდიტის მიერ ჩატარებულ ასე ვთქვათ შეფასებას და წერილს. გარანტულად იყო რაზმწიებამდე. წარმოადგინონ ეს აუდიტორიული წერილი, რაზეც თვითონ მიუთითებენ და მე ვფიქრობ ყველაფერი ცხადია. პროგრეს ბანკის მხრიდან ხდებოდა ქართული ოცნების მინისტრებზე და თანამდებობის პირებზე დიდი ოდენობით თანხების გაცემა. ჩვეულებრივად ბანკია სესხებს გაცემდა, ეს ჩვეულებრივად საბანკო ასე ვთქვათ ქმედებები არის, რომელსაც ყველა ბანკი ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებს. კანონის თაძით ხდებოდა ბატონო. ჩალვა თადუმაძის დიპლომთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიცია გამოძიების დაწყებას ითხოვს. სამოქალაქო სექტორში მიაჩნიათ, რომ ვიდრე დიპლომის ნამდვილობა არ დადგინდება, თადუმაძის კანდიდატურის განხილვა უზენაესი მოსამართლეობის თანამდებობაზე უნდა შეჩერდეს. ხოლო თუ გამოძიებამ დაადგინა, რომ დიპლომი ყალბია და მთავარ პროკურორს იურიდიული განათლება არ აქვს, მაშინ არასამთავრობოების აზრით დღის წესრიგში უკვე თადუმაძის იმპიჩმენტის საკითხი დგება. სასურველია, რომ თავად ბატონმა თადუმაძემ წარმოადგინოს თავისი სრული დოკუმენტაცია და დაასტუროს, რომ დიპლომი ყალბი არ არის, მაგრამ სანამ ეს მოხდება, პარლამენტმა უნდა შეაჩეროს განხილვა, დაელოდოს გამოძიების შედეგებს და ამის შემდეგ უკვე შესაძლოა შემდეგ ეტაპზე განიხილოს კიდევ ერთხელ მისი კანდიდატურა. არსებობს ლეგიტიმური კითხვები, რომელიც საჭიროებს დასაბუთებულ პასუხებს. დასაბუთებული პასუხები არის და გამოძიება არის საჭირო იმისთვის, რომ ეს დასაბუთებული პასუხები მივიღოთ და გავიგოთ ბოლო-ბოლო არის სამართლებრივად გამართული, თუ არ არის ეს საკითხი სამართლებრივად გამართული და თუ არ არის სამართლებრივად გამართული დიპლომის თემა. მაშინ ჩვენ არ გამოვრიცხავთ ცხადია არც იმპიჩმენტის პროცედურა. ამით ჩვენი აზრით პირველ რიგში უნდა დაინტერესდეს თავად პარლამენტი, იმიტომ რომ პარლამენტის რეპუტაციის საკითხიც დგება, როგორც ინსტიტუციის, იმიტომ რომ პარლამენტი
დეპარტამენტმა უნდა უზრუნველყოს მის მიერვე მიღებული კანონების დაცვა და მის მიერვე დაწესებული კონკრეტული მოთხოვნის, როგორც არის იურისტის კვალიფიკაცია და შესაბამისი დიპლომი, აი ამ მოთხოვნის შესრულება. არაერთი კითხვა დაისვა მის დიპლომთან დაკავშირებით, სუმცირე ყალბია თუ არა ის, რეალურად გამოცემულია თუ არა, რა დაწესებულების მიერ არის გამოცემული, კვალიფიციურმა ექსპერტიზამ უნდა უპასუხოს ამ კითხვას პასუხი. თადუმაძის დიპლომთან დაკავშირებით კი პროკურატურაში არანაირი გამოძიება არ დაიწყება. მთავარი პროკურორის მოადგილე ამბობს, რომ ძიება ვერ დაიწყება ვიღაცის აზრის გამო და სამოქალაქო სექტორს ახალი გარემოებების წარმოდგენას ურჩევს. საფუძველი არის თუ არა შალვა თადუმაძის დიპლომი? არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ. ნონსენსი, არანაირი საფუძველი მაგის არ არსებობს. არასამთავრობოები რას იძახიან, როდის თქვეს ეს? არ მინახია დილიდან აქავარ, თუმცა უბრალოდ დეტალურად უნდა წავიკითხო, შეიძლება კიდევ მოაყოლეს სხვა დამატებითი ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ. მიაჩნიათ რომ უნდა შეწყდეს მისი კენჭისყრა. საინტერესოა, ჩემთვის ყოველთვის არასამთავრობოებს რა მიაჩნიათ, მაგრამ არ წამიკითხია, არ ვიცი რა განაცხადეს, იქნებ დამატებით კიდე რაიმე ინფორმაცია. მხოლოდ ის რომ მიაჩნიათ, არ არის საკმარისი. თუ მარტო ეს არის ნათქვამი. ზოგადად დიპლომთან დაკავშირებით არ არის საფუძველი გამოძიება. არანაირი საფუძველი არ არის ამას. არ არის ცდომილებები, რომელიც თქვათ შესაძლოა დაინტერესდეს გამოძიება. ან ვინ უნდა გამოიციოს თადუმაძის დიპლომთან დაკავშირებით? პროკურატურა. დიპლომებთან დაკავშირებით არასამთავრობოების შეკითხვებს მთავარი პროკურორი პოლიტიკურ ბოდვად აფასებს. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით კი იქამდე ვიდრე თადუმაძის საკანონმდებლო ორგანოს არ დაუსახელებია უზენაესი მოსამართლეობის კანდიდატად, ყველა კითხვას ამომწურავი პასუხი გაეცემა. არასამთავრობო ორგანიზაციები წელიწად ნახევარი ავრცელებს ერთი და იგივე განცხადებას. არანაირი დოკუმენტი მანთ არ გააჩნიათ ჩემ დიპლომის არასკანონიერებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია და ამას აკეთებენ წელიწად ნახევრის განმავლობაში. ამ პოლიტიკურ ბოდვებზე მე კომენტარს არ ვაკეთებ. კენჭისყრამდე მე დარწმუნებული ვარ, რომ დიპლომებთან და სხვა საინტერესო საკითხებთან დაკავშირებული ნებისმიერი თემა იქნება ამოწურული. ამაზე კომიტეტიც მუშაობს და მე ვიცი, რომ სამოქალაქო საზოგადოებაც დაინტერესებულია და აუცილებლად მიიღებენ პასუხებს კითხვებზე. გავლენებით ვაჭრობა, როგორც მთავარი პროკურორის ოჯახური ბიზნესი, იყენებს თუ არა შალვა თადუმაძის მეუღლე სწორედ პროკურატურის გავლენას სხვადასხვა სამართლებრივი დავების მოსაგვარებლად. მთავარი არხის მიერ მომზადებულ ჟურნალისტურ გამოძიებას დღეს მთავარმა პროკურორმა პირადად უპასუხა და თქვა, რომ მისი მეუღლე ამ დროისათვის საადვოკატო საქმიანობას პირადად არ ეწევა და მხოლოდ წილს ფლობს იურიდიულ ფირმაში. ჩემი მეუღლე იურიდიულ კომპანიას ფლობს, უბრალოდ თავად არ ეწევა საადვოკატო საქმიანობას. უპირებენ რაიმე კომპანიებს, რომელთაც ეგ თქვენი ინტერპრეტაცია, მე გავერკვევი თუ ლობირებს ჩემი მეუღლე რომელიმე კომპანიას, აუცილებლად მის პასუხისმგებლობის საკითხს დავაყენებ. თქვენ უყურეთ სიუჟეტს, ალბათ ნახეთ კონკრეტული თქვენი სიუჟეტს უყურებ, მე 7 წელია და მეტი სიუჟეტი თქვენ არ გაქვთ. იმიტომ რომ თქვენ იგონებთ რაღაც ამბებს, მე 5 წლის უკან არ ვიყავი გენერალური პროკურორი. 5 წლის უკან მე არ ვიყავი გენერალური პროკურორი. დაძაბული საპარლამენტო მოსმენების შემდეგ კი, როგორც ჩანს, მთავარმა პროკურორმა მოიცალა და კლასიკა გადაიკითხა. უკვე დღეს საპროკურორო საბჭოს ხდომაზე გამარჯვებული ტონით აცხადებდა შალვა თადუმაძე, რომ ნაწარმოები დიდოსტატის მარჯვენა ბუნებაში არ არსებობს და ხაზი გაუსვა იმას, რომ კონსტანტინე გამსახურდიას ნაწარმოები სხვაგვარი დასახელებითაცაა ცნობილი. როგორც ინდივიდუალურ პროკურორს ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგომა ჭირდება და ჩემი გამოცდილებით გეტყვით, რომ შეიძლება ვინმე ფსევდოინტელექტუალმა კითხოთ, მაგრამ დიდოსტატის მარჯვენა ესეთი ნაწარმოები არ არსებობს. კონსტანტინე გამსახურდიამ დაწერა დიდოსტატის კონსტანტინეს მარჯვენა. ამიტომ მე გისურვებ წარმატებებს, შეგიძლიათ დღეს მაქსიმალურად ჩართულობა გამოავლინოთ და მთლიანად საქართველოს პროკურატურას სამომავლოდ უსურვებ წარმატებებს. თუ პარლამენტმა შალვა თადუმაძე უზენაესი მოსამართლედ დაამტკიცა საბოლოოდ, მაშინ დღის წესრიგში დადგება უკვე ახალი მთავარი პროკურორის შერჩევის საკითხი. ამ თემაზე კომენტარებს მთავარ საგამოძიებო უწყებაში დღეს ნაადრევად მიიჩნევენ. ფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ნაადრევია საუბარი გენერალური პროკურორის კანდიდატურის შერჩევაზე, მით უმეტეს, როდესაც საქართველოს გენერალურ პროკურატურას ყავს გენერალური პროკურორი, პროკურატურის შესახებ კანონის თანახმად
გენერალური პროკურორის მიერ თანამდებობის დატოვების შემთხვევაში საპროკურორო საბჭოს ეძლევა ერთთვიანი ვადა იმისათვის, რომ გამართოს კონსულტაციები სამეცნიერო წევრებთან, საზოგადოების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რათა შეარჩიოს არანაკლებ 3 კანდიდატი გენერალური პროკურორის პოსტის დასაკავებლად. საქართველოს ყავს არჩეული გენერალური პროკურორი. შესაბამისად, ჯერ ამ საკითხზე საუბარი მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად არარელევანტურია. გასაგებია, თუმცა ის არის მოქმედი გენერალური პროკურორიც. კანონმდებლობით სულად არის გაწერილი ზოგადად თუ ვისა აქვს გენერალური პროკურორის წარმოდგენის შესაძლებლობა და უფლებამოსილება და როდესაც ეს საკითხი დადგება და უშუალოდ დღის წესრიგში იმ შემთხვევაში თუ ვიქნები არჩეული და თუ ეს მოცემულობა იქნება, მაშინ ვისაუბროთ ამ საკითხებთან დაკავშირებით. მოსამართლეებისა და პროკურორების დანიშვნა უნდა ემყარებოდეს სამართლიან და ობიექტურ კრიტერიუმებს, ხოლო პროცესი უნდა წარიმართოს გამჭვირვალედ. ამის შესახებ საქართველოს ადამიანის უფლებების შესახებ გაეროსა და ევროკავშირის მიერ მომზადებულ ანგარიშშია ნათქვამი. მასში ბოლო 5 წლიანი პერიოდია შეფასებული. ლუიზა ვინტონის განცხადებით, მნიშვნელოვანია ბოლომდე იქნას მიყვანილი სამართალდამცველთა მხრიდან ჩადენილი დანაშაულების გამოძიება. ჩვენს ანგარიშებში მოსამართლეების შერჩევა კვლავ დიდ გამოწვევად რჩება. აუცილებელია, რომ ამ თანამდებობებზე ისეთი პირები დაინიშნონ, ვინც ღირსეულები და კვალიფიციური ადამიანები არიან. მათი გადაწყვეტილება უნდა იყოს დამოუკიდებელი და ობიექტური. ახლა პარლამენტის ჯერია, რომ მიიღოს გადაწყვეტილება იმ ინფორმაციებზე დაყრდნობით, რაც მათ მიიღეს. მომავალ წელს მთავრობა რეკორდული ვალების აღებას და ამ ფულით ამორჩევლის გულის მოგებას გეგმავს. იზრდება პენსიები, ხელფასები საჯარო სამსახურში, მათ შორის ძალოვან უწყებებში, თუმცა იზრდება ვალებიც და მომავალ წელს მთავრობა დამატებით ისესხებს 1 მილიარდ 800 მილიონ ლარამდე თანხას. 2020 წლის ბიუჯეტის განხილვა ამ წუთებში იწყება საკანონმდებლო ორგანოში. ოპოზიციის მთავარი შენიშვნები სწორედ ვალებს და საარჩევნო ხარჯებს უკავშირდება. ეს შენიშვნები მიუღებელია მართველი გუნდისთვის, თუმცა იქაც გააჩნიათ თავისი მოსაზრებები. მაკა ანდრონიკაშვილი პარლამენტიდან განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. მაკა, რა კითხვები და შენიშვნები არსებობს ქვეყნის მთავარ საფინანსო დოკუმენტთან დაკავშირებით? დიახ, მიშა, საკომიტეტო მოსმენა ამ წუთებში მიმდინარეობს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე მიმდინარეობს განხილვა 2020 წლის ბიუჯეტის მთავარი კითხვები და შენიშვნები კრიტიკა ოპოზიციის მხრიდან ისმის იმ ვალთან დაკავშირებით, რომლის აღებასაც ქართული ოცნების ხელისუფლება 2020 წლისთვის გეგმავს. კერძოდ საუბარია იმაზე, რომ 2020 წელს უკვე სახელმწიფო ვალი გაიზრდება 22 მილიარდამდე. ოპოზიცია ამბობს, რომ 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი რეალურად არის საარჩევნო ბიუჯეტი. საუბარია იმაზე, რომ მმართველმა გუნდმა გადაწყვიტა საარჩევნოდ მოარგოს ეს პროცესი და გაზარდოს პენსიები, ასევე ხელფასები. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამ თანხის დახარჯვას და ანაზღაურებას მმართველი გუნდი სწორედ აღებული ვალებით გეგმავს. კრიტიკას არ იზიარებენ მმართველ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ეს არის საჭიროება, რომელიც დგას. ცუდია, როდესაც ქვეყანა ვალს იღებს, თუმცა აუცილებელია მოქალაქეებისთვის პენსიის გაზრდაც. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, მათ პარლამენტსაც გააჩნია საკუთარი შენიშვნები, სწორედ ამ შენიშვნებს გადასცემენ დღეს ფინანსთა სამინისტროს და შემდეგ უკვე ახალი პროექტი წარედგინება პარლამენტს. აქ არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რომ საზოგადოება უყურებს ათეულობით მილიონი ლარის გაფლანგვას ბიუჯეტიდან, უყურებს კორუფციას, უყურებს უყაირათო ბიუროკრატიულ ხარჯს და ამის გამო აღშფოთებული საზოგადოება, რომ მაშინ რატო უგროვებთ ვალს მომავალ თაობებს და წელსაც მაგალითად ჯამურად მარტო საშინაო ვალს 900 მილიონ ლარს 2019-ში აიღებს მთავრობა ჯამურად, ხო? და ეს არის მთავარი აღშფოთების საგანი. ვალის გაზრდა სასიხარულო პროცესი არასოდეს არ არის. სადე ჩვენ საუბრობთ რამდენად ადეკვატურია ეს მოცემულ რეალობაში და რამდენად ღირდა ამის აღება იმ ხარჯებისათვის, რომელიც გაწეული იქნება, თვით ძირითადად რომ გამართლება აქვს იმ ტიპის მატებას, ხელფასების და გაუმჯობესებას მდგომარეობის იმ ადამიანების, რომელიც ბატონი გახარიას მოსვლის შემდეგ ეს პირველი ბიუჯეტი რაც მის მონაწილეობით გაკეთდა, თუმცა თქმა უნდა შესაძლებელი იყო რომ
უკეთესი მდგომარეობა ხმოდა ზოგადად შემოსავლების დაშლა და არ დაგჭირდეს ვალი. ბუნებრივია ვალის აღება ხდება ბიუჯეტში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამას ვაკონტროლებთ ორი პარამეტრით. ეს არის დეფიციტი, რომელიც იანგარიშება ნაერთი ბიუჯეტიდან და ჩვენ გვაქვს 2.7% დონეზე და არის შეთანხმებული საერთაშორისო სავალუტო ფონდთან და ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან და ნორმალური არის ჩვენი ქვეყნისათვის. ასევე მეორე პარამეტრი, რომელსაც ჩვენ ვაკონტროლებთ პარლამენტი უპირველეს ყოვლისა, ეს არის ვალის შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, რომელიც გვაქვს ასევე 55% ვარდებში. ანუ ეს ორი პარამეტრია, რომელიც არის კარგი და მისაღები ჩვენი ტიპის ქვეყნისათვის, აქედან გამომდინარე არ მიგვაჩნია საგანგაშოდ ის პრეტენზიები, რომელსაც ოპოზიცია ამ შემთხვევაში აყენებს. 2020 წლის ბიუჯეტის მიხედვით იზრდება ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაფინანსებაც, საუბარია 20 მილიონ ლარზე. ამ ნაწილსაც აპროტესტებს ოპოზიცია და ამბობს, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია არაფერს აკეთებს ისეც, რისთვისაც საჭირო ამხელა თანხის დახარჯვა. რაც შეეხება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განცხადებაც, თამარჯვანია ამბობს, რომ გასულ წელთან შედარებით მხოლოდ 5 მილიონით არის ზრდა ბიუჯეტის, ეს კი დაკავშირებულია საარჩევნო წელთან. თუ შევადარებთ 2018 წლის ბიუჯეტს, მაშინ 67 მილიონი ლარი იყო არჩევნების წლის სრული ბიუჯეტი საარჩევნო ადმინისტრაციის და ეხლა სულ რაღაც 5 მილიონიანი ლარი ზდას აქვს ადგილი. ცხადია, ეს სხვადასხვა მიზეზებით არის განპირობებული, იმიტომ რომ საარჩევნო ბიუჯეტში არ შედის მხოლოდ საარჩევნო აქტივობები, აქ შედის სხვათა შორის პოლიტიკური პარტიების დაფინანსებაც, მათ შორის ის დაფინანსება, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობაა ბიუჯეტში, აქ არის განსაზღვრული ახალი პროექტები მათ შორის, რაც თქვათ ბოლო 2 წლის განმავლობაში იგეგმება და შემდგომში განხორციელდება, არის ინფრასტრუქტურული პროექტები, საარჩევნო ადმინისტრაცია, ასევე სერვისებზე ორიენტირებული პროექტები და ცხადია ყველა ეს ნაბიჯი, რომელიც უკვე ასახულია პროგრამულად ჩვენს ბიუჯეტში, უკვე დამტკიცებულია საქართველოს პარლამენტის დადგენილებით. სოციალური ბიუჯეტი, ასე უწოდებს ქართული ოცნების ხელისუფლება 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტს. ხელისუფლების ოპონენტები კი ამბობენ, რომ ეს არის საარჩევნო ბიუჯეტი. დღეს მიმდინარეობს პირველი მოსმენა და განხილვა სახელმწიფო ბიუჯეტის, შემდეგ უკვე ის მთავრობას შენიშვნების სახით დაუბრუნდება. პარლამენტიდან მაკა ანდრონიკაშვილი გვერდთვებოდა. სამყური წყალი ორის ირგვლივ დავა სასამართლოში გადაინაცვლებს. ბანკისელების ინტერესებს არასამთავრობო ორგანიზაციები დაიცავენ, რომლებმაც კომპანია ფერის წინააღმდეგ სარჩელი უკვე შეიტანეს სასამართლოში. ხეობაში ვითარების პროვოცირებაში კი ინვესტორი სწორედ სამოქალაქო სექტორს ადანაშაულებს. ფერი ის კომპანია, რომელიც ბანკისში ხადორი ჰესსაც აშენებდა და რასაც მოსახლეობასა და პოლიციას შორის შეტაკებაც მოჰყვა. ეკო მაღრაძე მუშაობს თემაზე, ეკო რას პასუხობს ინვესტორი ადგილობრივი მოსახლეობისა და არასამთავრობო სექტორის პრეტენზიებს? ინვესტორის პოზიციის გათვალისწინებით შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ პროცესების ესკალაცია გარდაუვალი იქნება პანკისში იმ შემთხვევაში, თუ იქ დაიწყო ახალი ჰესის მშენებლობა, რადგან ადგილობრივი პანკისელების საკმაოდ პრინციპული პოზიციების პარალელურად მშენებელი კომპანიის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ უკან დახევას არ აპირებს, უფრო მეტიც ლაშა იორდანიშვილი საჯაროდ უკვე არ მალავს გაბრაზებას იმ არასამთავრობო ორგანიზაციების მისამართით, რომლებიც სამართლებრივად ეხმარებიან პანკისელებს. ლაშა იორდანიშვილი აცხადებს, რომ მწვანე ალტერნატივისა და IMC-ის პირდაპირი მოვალეობა და მათი მისია, რომ ჩაშალონ ეს პროექტი პანკისში და ამაში ისინი გარკვეული რაოდენობის თანხას იღებენ. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ რადაც არ უნდა დაუჯდეს, პანკისში ჰეს მაინც ააშენებს. ერთ თემაში ფულს იღებს, რომ გააჩერებს იმას, რა ქვია, სადგურს და საქართველოს მიაყენებს კიდევ ორი გზიანს, როგორც ამ მწვანე ალტერნატივა და კავკასიის სიღრმეში რაღაცას, რა ქვია, სადგურს ვაშენებ მინიმალური ზეგავლენით გადმოწე, ეს მოიწონს კატასტროფას. ხალხი შეცდომაში შეიყვანეს და მოატყუეს 5 მეგავატიან. ესე თუმცა ეკოლოგიური კატასტროფა, მაგრამ რა მოიგო ეხა ბანკის ხელბამ მილიონი განაპირები იყო და მილიონი სოციალური პროექტი უნდა განხორციელებო. რა მოიგო ეხა ბანკის ხელბამ თუნდაც ეს 5 მეგავატიანი ერთი რო არაჩვენდა. ანუ მათ ადანაშაულებთ იქ პროცესების პროვოცირებაში. რა თქმა უნდა, ცალსახად 100%-ით.
ამ განცხადებას გამოეხმაურნენ ცოტა ხნის წინ მწვანე ალტერნატივაში, სადაც განმარტეს, რომ ლაშა იორდანიშვილის ეს შეფასებები არის ყოველგვარ საღაზრს მოკლებული. მათ მშენებელი კომპანიის გენერალურ დირექტორს კიდევ ერთხელ შეახსენეს საკუთარი მოვალეობები, რომ ისინი მხოლოდ სამართლებრივად ეხმარებიან ადგილობრივებს, რომ მომზადებულია სარჩელი და ეს სარჩელი უკვე შესულია სასამართლოში. ამ კომპანიის წარმომადგენლის შეფასებები უკვე ცდება ყოველგვარ საღაზრს. თუ იქნება შინაარსობრივი არგუმენტები წარმოდგენილი, ჩვენ მზად ვართ გავცეთ ყველა შესაძლო კითხვას, რომელიც საზოგადოებამ შეიძლება გაიზიაროს, თუ კონკრეტულად რა პრობლემებია ამ პროექტთან მიმართებაში. ჩვენი ჩართულობა გამოიხატება მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ დავიცვათ მათი ინტერესები, გავიზიაროთ მათი პრობლემები და დავეხმაროთ სამართლებრივად. 27 მეგავატიანი ჰესის მშენებლობა პანკიში იგეგმება ნოემბერში, თუმცა მანამდე პროცესები გადავა სასამართლოში. უკვე შესულია საქალაქო სასამართლოში სარჩელი, რომელიც მოამზადეს ერთობლივად მწვანე ალტერნატივისა და EMC-ის იურისტებმა. ამ სარჩელის განხილვის პირველი პროცესი ორშაბათს არის ჩანიშნული. ჩვენი ინფორმაციით პირველივე პროცესზე იგეგმება იმ დამოუკიდებელი ექსპერტის დაკითხვა, რომელმაც მოამზადა დასკვნა იმის შესახებ, თუ რა ზიანის მოტანა შეუძლია ახალ ჰეს პანკისელებისთვის. ჩვენ მთავარი დაუკავშირდა ამ ექსპერტს, ვთხოვეთ მას ინტერვიუ, თუმცა წინასწარ სატელევიზიო ინტერვიუსგან მან თავი შეიკავა, მაგრამ გაგვიმხილა, რომ დასკვნა არის საკმაოდ მწვავე და სასამართლოს აუცილებლად მოუწევს ამ დასკვნის გაზიარება. ეს ეკო მაღრაძე იყო. პანკისი რომ ახალი ვნებათა ღელვის ზღვარზე აცხადია, როგორც ჩანს ხელისუფლების თვისებების წინააღმდეგ ხელკეტებით გამოსული ადამიანების პროტესტი გაკვეთილი არ აღმოჩნდა. ხეობაში ახლა ბევრად უფრო დიდ ჰესს აშენებენ, რაც კიდევ უფრო მწვავე პროტესტის მიზეზი ხდება. ნოემბრიდან მდინარე სამყურის წყალზე 27 მეგავატიანი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა იწყება. ადგილობრივები მშენებლობის უპირობოდ შეჩერებას ითხოვენ. მშენებელი კომპანია კი ფერია, რომლის კიდევ ერთი პროექტი ონში უკვე ბიძინა ივანიშვილთან ერთად შენდება. პარლამენტი კი მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ერთ ადამიანს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარეს არგებს. ცვლილებების მიხედვით კომუნიკაციების კომისიას უფლება ექნება ერთი და იგივე პირი თავმჯდომარის თანამდებობაზე ერთზე მეტი ვადით აირჩიოს. ოპოზიცია ეჭვობს, რომ ცვლილებების მიზანი კახაბექაურისთვის გარანტიების შექმნაა, რომ ის მეორე ვადითაც დაიკავებს ამ თანამდებობას. შენიშვნებს მართველ გუნდში არ ეთანხმებიან. Ეწვის 20 წელიწადია, რაც ეს კანონი მოქმედებს და არავის მოსვლია აზრად, რომ მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე არჩეული იყო რაღაც 2 თუ 3 ვადით. როგორც ჩანს, ვიღაცებმა დაიმსახურეს ეს. რუსთავის დახურვა იქნება თუ მედიაზე ზეწოლის ისეთი კარგი და აქტიური, ასე ვთქვათ, მეთოდები გამოიგონეს და იმდენად დაუმტკიცეს ივანიშვილის სარგებლიანობა, რომ აი აგერ მეორე ვადითაც კი კანონსაც კი ცვლიან. ყველა საფუძველი აქვს ასეთი ეჭვის, რომ ბატონო ბექაურმა, რომელიც შეასრულა ყველა დაკვეთა ხელისუფლების თავის დროზე. შეგვიზღუდა ჩვენ ევროპულ საქართველოს ჩვენი ფულით რეკლამის გაშვება რუსთავიორში მაშინ. აუგზალა მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას, სცადა აგზალა მისი კლიპების სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ, იმიტომ რომ შინაარსი არ მოეწონა. და ბევრი სხვა გადაწყვეტილება აქვს მიღებული, ისეთი რაც ხელისუფლების დაკვეთა იყო აშკარად. კანონის დარღვევით და კონსტიტუციის დარღვევით. ეხლა მას უთავდება ვადა და გაჩნდა ეჭვი, რომ ეს ცვლილება დაკავშირებული იმასთან, რომ კვლავ ის იყოს თავმჯდომარე. ბატონ ბექაურზე ვერ იქნება პიროვნულად მორგებული ეს ცვლილებები, ვინაიდან ის არის მოქმედი ხელმძღვანელი კომისიის თავმჯდომარე, მას აქვს მოქმედი სტატუსი, ეს ცვლილებები მის სტატუსზე არ ახდენს გავლენას და ასევე მას ეწურება მალე წევრის უფლებამოსილება, შესაბამისად თუ პიროვნება არ არის კომისიის წევრი, ის თავმჯდომარეს ვერ იქნება არჩეული. მომავალში რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს არის დამოკიდებული პროცედურაზე, რომელიც განსაზღვრავს წევრების არჩევის წესს. არ გადასცეს სუმბაევი რუსეთს. რუსი ჰაკერის ექსტრადიციის შეჩერების მოთხოვნით დღეს საპროტესტო აქცია იუსტიციის სამინისტროსთან გაიმართა. როგორც სამოქალაქო აქტივისტები და უფლებადამცველები აცხადებენ, სუმბაევი პუტინის რეჟიმის მიერაა დევნილი და რუსეთისთვის გადაცემის შემთხვევაში მას არაადამიანური მოპყრობა და წამება ემუქრება. იაროსლავ სუმბაევი უკვე 1 წელია საქართველოს ციხეში ზის და რუსეთში ექსტრადიციას ელოდება. ორშაბათს მთავარი არხის ეთერში გასული სიუჟეტის შემდეგ, სადაც საუბარი იყო ქართველი სამართალდამცავების მხრიდან იაროსლავ სუმბაევის გატაცებაზე, მის წამებაზე და არაადამიანურ მოპყრობაზე, თანხის გამოძალვაზე,
დაუყოვნებლივი ამოქმედა სახელმწიფო მანქანა იმ მიზნით, რომ დაეფარა ეს დანაშაული და ეს სამართალდამცავები როგორმე აერიდებინა პასუხისმგებლობას და მეორე დილითვეს უმბაევს ციხეში ჩააბარეს ბრძანება მისი ექსტრადიციის შესახებ, რომელიც ბრძანებაც არის უკანონო და ჩვენ დაუყოვნებლივ ის გავასაჩივროთ სტრასბურგის სასამართლოში. რით დაიმსახურა ასეთი ნდობა რუსეთის ხელისუფლებამ უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში არის რამდენიმე ათეული გადაწყვეტილება მიღებული ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, ასევე არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები რუსეთის პენიტენციურ სისტემაში არსებული წამების მრავალრიცხოვანი ფაქტების თაობაზე. რაც შეეხება კონკრეტულად იეროსლავ სუმბაევს, ვფიქრობ, რომ რამდენიმე საბუთი არსებობს, საფუძველი არსებობს იმისათვის, რომ არ მოხდეს მისი ექსტრადიცია. პირველ რიგში ჩვენთვის ნათელია, რომ მას დიდი ალბათობით ემუქრება წამების საფრთხე. ხედავთ როგორც იურისტები ხელის დაფარების მცდელობას ზოგიერთი პოლიციის თანამშრომლის მიმართ, რომელმაც გაიტაცეს და სწორედ გამოსასყიდი გამოართვეს იეროსლავ სუმბაევს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით მინდა პირდაპირ ცხადად ნათლად ცალსახად აღვნიშნო, რომ დაუშვებელია ყველანაირი კრიტერიუმით და ყველანაირი ასპექტით იეროსლავ სუმბაევის რუსეთის ფედერაციაში გადაცემა. სამუშაოებისას გარდა ცვლილი კიდევ ერთი მუშა ამჯერად უბედური შემთხვევა ჭიათურაში მოხდა ჯორჯიან მანგანეზის კუთვნილ მაღაროში. გარდაცვლილია 29 წლის მამაკაცი, რომელიც კომპანიაში მუშაობდა. ზუსტი მიზეზის დასადგენად გამოძიება დაიწყო. ცნობილია, რომ მამაკაცი სწორედ სამთო მოპოვებითი სამუშაოების დროს დაშავდა. გუშინ მოხდა მაგის ხასაათზე. არ ვიცი მანქანასა და გამარნოის შუა მოყვა. დაიღუპა კაცი. და რატომ გაეკვეთა ესე იგი მანქანასა და გამაგრებას შორის. მოიკლებენ და ლოს-ანჯელესში ყველაფერი იქნება ნათელი. ახლა მუშაობს, შეიძლება დაგვარად მუშაობს და ყველაფერი არც დაცულია და ყველაფერს ვერ დაიცავ. მიწისქვეშა სამუშაოზე. არა, მუშაობა პროცესი არც უხელი არ ყოფილა და არც დღეს არ არის. სახალხო კამპანია აზარტული თამაშების წინააღმდეგ დაიცავის შენი შვილი ამ სახელწოდებით მოძრაობას ანა დოლიძე აფუძნებს თანამოაზრეებთან ერთად. როგორც ანა დოლიძე ამბობს, ლუდომანია ერთ-ერთი მწვავე სენია 21 საუკუნეში და მასთან ბრძოლაა საჭირო. ინიციატორები სულ მალე კონკრეტული წინადადებებით უკვე პარლამენტს და აღმასრულებელ ხელისუფლებას მიმართავენ. ჩვენ ვაერთიანებთ ძალას აზარტული თამაშების წინააღმდეგ საბრძოლველად და ვაცხადებთ კამპანიას აზარტული თამაშების წინააღმდეგ. მოუწოდებთ ყველას და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანია საქართველოში, ვისაც ეს საკითხი აწუხებს, რომ შემოგვიერთდეს. პირველ რიგში მივმართავთ საქართველოს პარლამენტს, ჯანდაცვის კომიტეტს, განათლების კომიტეტს, სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტს. მოაწყოს საერთო სპეციალური სხდომა მოსმენა აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, სადაც ჩვენ გვექნება საშუალება მოვისმინოთ ჩვენი ხელისუფლების პოზიცია. აპირებს თუ არა ის საერთოდ რაიმე ნაბიჯები გადადგას აზარტულ თამაშებთან საბრძოლველად.